არ შეიძლებოდა ეს პროექტი ისე განხორციელებულიყო, არ გვესაუბრა კულტურაზე, ხელოვნებაზე, ისტორიაზე და არქეოლოგიაზე რაჭაში. სწორედ ამიტომ ჩვენ ვიწყებთ ახალ ციკლს, სადაც შემოგთავაზებთ სხვადასხვა ეპიზოდებს სწორედ ამ მიმართულებით. კონკრეტულად ეს ეპიზოდი კი ეძღვნება პროექტ მწიგნობარს, რომელიც ყველაზე მეტ ნიჭიერ ახალგაზრდას აერთიანებს, აძლევს მათ მოტივაციას და კარს უღებს ისეთ ლამაზ სამყაროში, რასაც წიგნიერება ქვია. ბავშვებო, აი გურამი ხშირად ამბობს ხოლმე, რომ ბაჩანას სახელიო ამ პროექტისთვის, რომ ყინულმჭდელი გემიაო და მე მინდა ვთქვა, რომ გურამის აი ეს იდეა, ეს პროექტი არის თქვენთვის ყინულმჭდელი გემი, იმიტომ რომ თქვენ ისეთ სამყაროში შედიხართ წიგნიერებით, რომელიც აუცილებლად მოგიტანთ წარმატებას თქვენ პირველ რიგში და ასევე პირველ რიგში თქვენს სამშობლოს. ყველაზე ძალიან ის მახარებს, რომ მამას სახელი დაკავშირებულია მსოფლიოში დედამიწაზე, არ ვამბობ, სამყაროში ყველაზე კარგ საზოგადოებასთან, როგორიც არიან ბავშვები და მოზარდები. მე კი პირველი და მეორე ადგილის მფლობელები უნდა გავახსნიანო. ესე იგი, იცით როგორი საკითხია აქ? ორი ერთნაირი სახელის და გვარის. ხო. პირველი ადგილი არის ქემოკლიძე ბარბარე მეათე კლასიდან. მეორე ადგილი ქემოკლიძე ბარბარე ასევე მეთორმეტე კლასიდან. მესამედ მოიგე? ბარბარემ მოიგო მესამედ პროექტი. ბარბარე დამატებით ჯილდოს მიიღებს. ანა სოფრომაძე. ანა, რომელ კატეგორიაში იღებ ისტორიულ რომანში. უკვე მესამე ჯერია, მაგრამ ისტორიულ რომანში პირველად. და რა მოლოდინები გაქვს? დიდი იმედი მაქვს, რომ რაღაცა შედეგს მივაღწევ. ანა მარია ვაშაძე. ანა მარია, რომელ კატეგორიაში იღებ მონაწილეობას? საბავშვო ლიტერატურაში. და რა მოლოდინები გაქვს? პირველად მოვედი მწიგნობარზე და იმედია, რომ ჯილდოს მივიღებ. ბარბარე გოცირიძე. ბარბარე, რომელ კატეგორიაში იღებ მონაწილეობას? საბავშვო ლიტერატურაში. პირველ ჯერ ვიღებ მონაწილეობას და ვიმედოვნებ, რომ გავიმარჯვებ. ანა მარია ვაშაძე. ანა მარია, რომელ კატეგორიაში იღებ მონაწილეობას? საბავშვო ლიტერატურაში. და რა მოლოდინები გაქვს? პირველად მოვედი მწიგნობარზე და იმედია, რომ ჯილდოს მივიღებ. თათა ვახტანგაძე. თათა, რომელ კატეგორიაში იღებ მონაწილეობას? საბავშვო ლიტერატურაში. მერამდენე ჯერია, რაც მონაწილეობას იღებ? მესამე ჯერ. ყოჩაღ, რა მაგარი გოგო ხარ და რა მოლოდინები გაქვს? იმედია გავიმარჯვებ. მაშა ვახტანგაძე. მაშა, რომელ კატეგორიაში იღებ მონაწილეობას? საბავშვო მწერლობა. და რა მოლოდინები გაქვს? ვეცდები რომ მოვიგო. ლუკა ბატაიძე და ვარ უგეულიდან. ლუკა, მე როგორც ვიცი, შენ ხარ 2024 წლის გამარჯვებული. კი, პუბლიცისტიკას და ესეთ ნომინაციაში. და კიდევ იღებ წელს მონაწილეობას. წელს რა ნომინაციაში იღებ მონაწილეობას? ლიტერატურულ შედევრებში და ისე პუბლიცისტიკაში და ესეთში. ქეთა ზარქუა. ქეთა, რა კატეგორიაში იღებ მონაწილეობას? საბავშვო კატეგორიაში ვიღებ კიდევ მონაწილეობას. თუ გაქვს გამოცდილება ამ კონკურსში? კი, ერთხელ ვიყავი მხოლოდ საბავშვო კატეგორიაში, მაშინ მეექვსე კლასში ვიყავი და ყველაზე პატარა ვიყავი და ცოტა დამაკლდა საკმაოდ და წელს იმედი მაქვს, რომ იმ დანაკლისს ამოვავსებ და კარგია, რომ ანუ ფარხმალი არ დაყარე და კიდე სცადე, ძალიან კაი. და ეხლა წელს რა მოლოდინები გაქვს? წელს ვფიქრობ, რომ საკმაოდ რთული ტესტი იქნება, ჩემი აზრით არ იქნება ადვილი, იმიტომ რომ ლიტერატურაც არ იყო ძალიან ადვილი, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ძალიან სამართლიანად ჩაივლოს ყველაფერი და ვფიქრობ, რომ ამ სამართლიანობის ნიადაგზე კარგი შედეგი მექნება. პროექტ მწიგნობარის ავტორი და სულის ჩამდგმელი ბატონი გურამ გორდეზიანი მოგვიყვება ამ პროექტის დააბადების შესახებ და შემდეგ განვითარების, რა თქმა უნდა. მოკლედ 2004 წელს დავინიშნე ამბროლაურის კულტურის განყოფილების გამგედ. დავაკვირდი და შევნიშნე, რომ წიგნით დაინტერესებული ახალგაზრდობა ნაკლებად იყო. აქედან გამომდინარე თავს შთავაგონე ზოგადად, რომ კულტურის განვითარების მთავარი საფუძვლები მაინც წიგნზე იდგა და წიგნიერების დონის ამაღლება იქნებოდა განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი მომავალი პროცესების გაკეთილშობილებისაკენ და დავიწყე შემოვლა ბიბლიოთეკების, ყველა ინდივიდუალურად გავესაუბრე ყველა ბიბლიოთეკარს, შევხვდი ყველა სკოლის დირექტორს, შევხვდი პედაგოგთა კოლექტივებს. და ვუთხარი, რომ ჩემი იდეა იყო აი ასეთი, რომ დაგვეფუძნებია ლიტერატურული კონკურსი წამს მომავალი სახემცინარი. ლიტერატურული მარათონი წამს მომავალი სახემცინარი. დაფინანსების წყარო იყო კერძო ბიზნესი. მაშინ ისეთი დრო იყო, რომ ძალიან რთული იყო, ადამიანი დაგერწმუნებია, რომ კეთილსინდისიერი საქმისათვის გინდოდა ფული. ამიტომ მე არ ვითხოვდი ფულს ხელზე რომ მოეცათ, მე მქონდა კულტურის ცენტრის ანგარიშის ნომერი და იმ ანგარიშზე ირიცხებოდა შესაბამისი თანხები, რომელიც 15 წლის მანძილზე ასულგმულებდა მწიგნობარს. პირველად, როცა ეს კონკურსი ჩავატარეთ, მოვიდა 48 ბავშვი მხოლოდ. მოგესალმებით ყველას, წარმატებას ვუსურვებ. 200 მონაწილე ყავდა წელს მწიგნობარს და მიხარია, რომ ყოველ წელს იზრდება რაოდენობა. ყველას მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვანია, გამარჯვებულებს განსაკუთრებული მილოცვა და პირველი ადგილი სოფრომაძე ანა. მეორე წელს უკვე იყო 150 მოსწავლე. მის შემდეგ იზრდებოდა და იზრდებოდა მოსწავლეთა რაოდენობა და თუ ჩავთვლით იმას, რომ თითოეული მოსწავლე, ხო, იზრდებოდა რაოდენობაც და იზრდებოდა ნომინაციათა რაოდენობაც. და თუ ჩავთვლით დღევანდელი პროცესებიდან გამომდინარე იმას, რომ თითოეულ ნომინაციაში ერთი ბავშვი სამ-ოთხ ნომინაციაში იღებს მონაწილეობას, საბოლოო ჯამში გამოგვდის, რომ აი დღეს ხომ 200-მა ბავშვმა მიიღო თითქმის მონაწილეობა რა, წაკითხული იქნა უამრავი წიგნი, სამ-სამ ნომინაციაში მიიღეს ბავშვებმა მონაწილეობა. რომ გადავითვალოთ, მივიღებთ, რომ 350-მა ბავშვმა მიიღო მონაწილეობა კონკურსში. შედეგები იყო უფრო მაღალი ადრე, მაგრამ ჩემი 2004 წლის კულტურის განყოფილების გამგედ დანიშნვის შემდეგ 800 ბავშვით შემცირდა ჩვენს სკოლებში მოსწავლეთა რაოდენობა და საოცარი ის არის, რომ ბავშვების რაოდენობა იკლებს და აქ მასიური, ასე ვთქვათ, მოდინებაა ბავშვების მწიგნობარში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ლიბერტის ძალიან მჯერა, რომ თავისუფლება არის სწორედ განათლებაში და ძალიან მიხარია ამდენ განათლებულ ბავშვს რომ ვხედავ. ვიცი რომ ძალიან კარგად წერა ყველა, მაგრამ რჩეული ერთი არის და 1000 ლარიანი ფულადი ჯილდო გადაეცემა ლიზა გოქსაძეს. ეს არის ძალიან კარგი, ეს იმის დასტურია, რომ წინა თაობებმა, რომელმაც ამ 20 წლის მანძილზე გაიარეს ეს პროცესები, შეძლეს დაერწმუნებიან მომავალი თაობები, რომ ის გზა, რომელიც მათ გაიარეთ, მათ ცხოვრებას წაადგა. ესე იგი, ზოგადად სამი დღევანდელ კონკურსამდე 3800 მოსწავლეს აქვს მიღებული მონაწილეობა კონკურსში. გაცემულია საჩუქრად 5000-ზე მეტი წიგნი. გაცემულია უამრავი ფულადი ჯილდო, 100 000-ზე მეტი ოდენობით ეს სახელმწიფოს მხრიდან. პროექტი სახელმწიფოს მხრიდან დაფინანსდა 2015 წელს, როცა კულტურის მინისტრი გახდა ცნობილი მწერალი ბატონი გურამ ოდიშარია. მის შემდეგ პროექტს აფინანსებს ამბროლაურის მუნიციპალიტეტი. დღეს მისი ბიუჯეტი არის 25 000 ლარი. წელს პირველად შემოგვიერთდა ლიბერთი ბანკი, გამოთქვა ჩვენთან თანამშრომლობის სურვილი, ჩამოვიდა თბილისის ერთ-ერთი დიდი სკოლა ლიცეუმის დირექტორი, სადაც 1000 ბავშვია მოსწავლე, ამ კონკურსის დასაკვირვებლად, რომ დაამკვიდროს არსებული პროექტი თავის სკოლაში და მერე იმ ბავშვების, ასე ვთქვათ, რაჭაში ჩამოსვლა მოხდეს და მოხდეს საუკეთესოების გამოვლენა ამბროლაურში გამარჯვებულ და იქ გამარჯვებულ ბავშვებთან მიმართებაში. ანალოგიურად დაინტერესებულია ჭიათურის მუნიციპალიტეტი. პროექტი იგზავნება ეხლა საუკეთესო პროექტების რაღაც კონკურსია, ზუსტად არ ვიცი, მერია მიცის და ამაზე ქალბატონი თამარ ქევანაშვილი მუშაობს. იგზავნება თბილისში, შარშანაც იყო გაგზავნილი, მაგრამ შარშან მოხვდა ათეულში 63 მუნიციპალიტეტიდან და მეორე ადგილზე გავიდა. გვაქვს იმედი, რომ მომავალ წელს ეს პროექტი გახდება გამარჯვებული. მოკლედ, იმედს გამოვთქვამთ, უფრო სწორად ასე რომ ვთქვათ რა და ბატონო ჩემი გურამს ვუთხრა დიდი მადლობა და ერთი რაღაც იცოდეთ, რომ დარწმუნებული იყავით, რომ აუცილებლად ეს კონკურსი ძალიან მალე გახდება საქართველოს მასშტაბის. აი იმდენად მნიშვნელოვანი რაღაცაა და იმდენად უფრო ბევრი ადამიანი ხვდება ამას. მთავარია შინაუღდელ შენობა არ აყო და თქვენ არ მოდუნდეთ და თქვენ ისე ვისე ყოჩაღად ჩაერთეთ ყოველი. და კიდე ერთ რამეს ვიტყვი და ბევრს არ შეგაწყენთ თავს. ვერ წარმოიდგენთ ჩვენც როგორ განვიცდით თითოეული ვიღაცას რო ერთი ქულა დააკლდება იქამდე, აი როგორ ვღელავთ, როგორ განვიცდით, როგორ ნერვიულობთ. განსაკუთრებით აი რამდენიმე საათი ვერ გამოვიყენეთ ოთახი და წაკითხვა შეფასება არის ძალიან რთული. ახლა ეხლა ვაცხადებთ მეორე ადგილი. უკვე დავიწყე, ინტრიგა შემიძლია. ნომინაცია პუბლიცისტიკა და ესე. მეორე ადგილი ჯანელიძე ქრისტინე. წარმატებები ქრისტინე. პირველი საინტერესო, ხო? აბა სანთელაძე ლილე. გამარჯვებული გახლავთ პატარიძე ნინი. მეორე ადგილოსანი ზარქუა ქეთა. ნომინაცია დრამატურგია. კი ბატონო, პირველი ადგილი ჭოხონელიძე ელენე. მეორე ადგილი სანთელაძე ლილე. ორ ნომინაციაში გამარჯვებული ლილე სანთელაძე გვეტყვის რას ნიშნავს ეს პროექტი მისთვის. მე წინა წლებშიც ვიღებდი მონაწილეობას და ეს პროექტი ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შესაძლებლობის მომცემი არის და მადლობელი ვარ ამისთვის. ბატონო გურამ, აი თუ წარმოიდგენდით აი მაშინ 2004 წელს, ხო, რომ აი ეს პროექტი ამხელა მასშტაბებს მიიღებდა. მე წარმოვიდგენდი კი არა, აი რო გითხრათ, აი არ დამცინოთ ოღონდ და არ მინდა საზოგადოებამაც დამცინოს, მაგრამ მე მარტო კი არ წარმომედგინა, მე ეს შედეგები დანახული მქონდა და მე ვხედავ იმის შემდგომ შედეგებსაც, როცა მე აღარ ვიქნები ამ ქვეყანაზე. როცა მე პირველად ფულადი ჯილდოების დაწესებას ვაპირებდი ბავშვებისთვის წიგნის კითხვის გამო, ჩემი წინააღმდეგი წავიდა პედაგოგების გარკვეული ჯგუფი და ჩემი კოლეგებიც კი იმის გამო, რომ წიგნის წაკითხვაში ფული როგორ გადაუხადოთ ბავშვს. მე მათ უხსნიდი, რომ ეხლა იყო კაპიტალისტური წყობის, ესე ვთქვათ, ეპოქა და იქ ყველა გაკეთებული საქმე დრო ღირდა ფული. ამიტომ ბავშვს, რომელსაც უნდა წაეკითხა წიგნი, მას უნდა მიეღო რაღაც დაინტერესება. აქედან გამომდინარე ჩვენ გადავწყვიტეთ, თან ძალიან გაჭივრების პერიოდია, წარმოიდგინეთ თქვენ და დავიწყეთ სამი ნომინაციით. ეს იყო ისტორიული რომანი, სადაც ქართველი და უცხოელი ისტორიული ნაწარმოებები იყო ჩადებული. ეს იყო კლასიკოსები, მსოფლიო კლასიკას მოიცავდა და რა თქმა უნდა ქართველებიც თავისთავად იყვნენ აქ და ეს იყო პოეზია უპირველეს ყოვლისა. ამის შემდეგ ყოველ სამ წელიწადში იმატებდა და იმატებდა, ასე ვთქვათ, ნომინაცია და მერე ჩვენი ფინანსური შესაძლებლობებიდან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ ჯერჯერობით ნომინაციათა ის შეგვეზღუდა და გაჩერებულები ვართ 11-ზე, მაგრამ ახლა როგორც თქვენ ნახეთ, უკვე მოგვეცა საშუალება ლიბერთი ბანკის ჩართვიდან გამომდინარე, რომ უკვე გაგვეცა ორი დამატებითი ნომინაცია: ჟიურის სიმპათია და ბიბლიოთეკის სიმპათია. ასევე გაიცა ასე ვთქვათ, ყველაზე პატარა მონაწილის, ყველაზე პატარა ასაკის მონაწილისათვის ნიკორწმენდის ეპარქიის მიერ დაწესებული ფულადი ჯილდო. ანუ იმ პროცესში, რაშიც არ მეთანხმებოდნენ პედაგოგები და ჩემი კოლეგები გარკვეული დროის უკან, 21 წლის უკან, დედა ეკლესიამ მხარი დაიჭირა ამ თვალსაზრისით და მოკლედ წიგნები ეროვნული ბიბლიოთეკის მიერ შეირჩევა, იგზავნება ჩვენთან, ჩვენი დასტურის შემთხვევაში მტკიცდება არსებული ლიტერატურა და იწყებს კომისია მუშაობას. ლიტერატურა შეირჩევა თებერვლის თვეში, მარტის თვეში ხდება უკვე ყველასათვის ხელმისაწვდომი, ანუ გამოდის საჯაროდ, ბავშვებს შეუძლიათ მარტიდან ნოემბრამდე იკითხონ წიგნები და ნოემბერში ჩვენ დაველოდოთ შედეგებს. ეს ყველაფერი თქვენ ახლა თქვენი თვალით ნახეთ. და ჩემი მიზანი არის, რომ პროექტმა მოიცას მთელი ქვეყანა, ყველა მუნიციპალიტეტში ჩატარდეს არსებული კონკურსი. წარმოიდგინეთ ახლა ავიღოთ დღეს ამბულაური რა ცოტაა რაოდენობა ბავშვების, სამწუხაროდ. ეხლა ავიღოთ და ვიანგარიშოთ, რომ 63 მუნიციპალიტეტში 100 ბავშვი იღებს მონაწილეობას. 6300 გამოდის. ახლა წარმოიდგინე, რომ 63 მუნიციპალიტეტში გაიმარჯვა პირველი ადგილი აიღო 11-მა ბავშვმა 63 მუნიციპალიტეტში. მერე მათი საქართველოს მასშტაბით გამარჯვებულთა გამოვლენა უნდა მოხდეს აგვისტოს თვეში ამბულაურის მუნიციპალიტეტში. იმ წიგნიერებასთან ერთად თქვენ წარმოიდგინეთ, როგორი ხელს უწყობს, ასე ვთქვათ, შიდა ტურიზმის განვითარებას და ამასთანავე თქვენ წარმოიდგინეთ, როცა ამ პროცესებში ჩართულია ეროვნული უმცირესობები, საქართველოს მოქალაქეები, ვგულისხმობ აზერბაიჯანელებს, სომხებს, სხვადასხვა წარმომავლობის ადამიანებს, რომლებიც, ასე ვთქვათ, ნაკლებად საუბრობენ ქართულ ენაზე ჩვენ და სამწუხაროდ, მაგრამ ჩვენ ვაძლევთ ამის საშუალებას, რომ გაეცნონ ჩვენს ლიტერატურას. ჩვენ ამ თვალსაზრისით ვგეგმავთ, რომ სხვადასხვა ჩვენი სამეზობლოს სხვადასხვა ცნობილი მწერლების წიგნები იქნეს ნათარგმნი ქართულად და ჩვენმა ბავშვებმაც წაიკითხონ და ამან დააინტერესოთ ის ჩვენი ეროვნული უმცირესობები და ჩაერთონ პროცესში, შედგეს ეს. მერე კიდე და კიდე უფრო მეტად განვითარდეთ და ერთ დღეს გავიღვიძებთ ჩვენ და ვნახავთ, რომ ყველა ოჯახს აბსოლუტურად ექნება იმის სურვილი, რომ ჰქონდეს მოსასვენებელი ადგილი, სადაც სტუმრის მიღება შეიძლება. ახლა საქმე იმაშია, რომ ამ პროექტში მონაწილე 3800 ბავშვიდან არც ერთს არ ჩაუდენია კანონს საწინააღმდეგო სულ მცირე შემთხვევაც კი. არიან ცნობილი იურისტები, არიან ცნობილი პედაგოგები, არიან მუნიციპალიტეტების მერები, მათ მოადგილეები, არიან კერძო სექტორში, არიან პოლიციაში, ჯარში, სხვადასხვა მიმართულებებით ცნობილი ექიმები და რა ვიცი, პროკურორები, რა ვიცი, ნუ მიჭირს ახლა ამ თემაზე ლაპარაკი, მასწავლებლები. აი ამას წინათ დაწერა ქრისტინე ქურციკიძემ, ესეთ პედაგოგი გვყავს. ქრისტინემ დაწერა ასეთი რამე კომენტარი: რა ბედნიერი ვარ, რომ მე წილად მღვთა ყოფილიყავი კონკურსის მონაწილე, კონკურსში მონაწილე ბავშვების პედაგოგი და კონკურსში მონაწილე ბავშვების დედაო. წარმოიდგინეთ, ამაზე უფრო ხმამაღალი შეფასება შეიძლება გაკეთდეს? ხო არ შეიძლება. აი ეს ამ წიგნობა. წლევანდელი პროექტის ჟიურის თავმჯდომარე ბატონი გიორგი ხორბალაძე. გვეტყვის ორ სიტყვას, აი თუ რა მნიშვნელობა აქვს ამ პროექტს მომავალი თაობისთვის და ზოგადად რა ემოციები გაკავშირებთ თქვენ ამ პროექტთან? მოგახსენებთ, იცით როგორ არის, ძალიან ისეთი ადვილი საპასუხო კითხვა დამისვით, იმიტომ რომ ამ კითხვაზე პასუხი შეიძლება გააგრძელო ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. მრავალმხრივ მნიშვნელოვანი პროექტია, პროექტი მწიგნობარი, ძალიან ბევრი ფუნქცია აქვს, ბევრი დანიშნულება აქვს. ჯერ ერთი რომ ზოგადად წიგნიერების ხელშეწყობა თუ კი რა იმით შეიძლება რომ ახლა დღეს 21 საუკუნეში ბავშვები ძალიან მიდრეკილნი არიან გაჯეტებისადმი, ხო, ტელეფონი როგორ დაადებინო ხელიდან, როგორ შეაყვარო წიგნი, როგორ ასწავლო, რომ მთავარი ინტელექტის წყარო არის კითხვა. აი ეს როგორ უნდა მიიტანო ბავშვთან. ამას რა თქმა უნდა თეორიულად მოუყვები ძალიან ბევრჯერ ავუხსნი, მაგრამ ბავშვის გონება ჯერ არ არის სათანადოდ მომწიფებული, რომ აი რაღაც იმის გარეშე, რაღაც წახალისების გარეშე ეს სრულყოფილად შეიმეცნოს. ეს პროექტი ნახეთ რას ახერხებს ზაფხულის განმავლობაში ფაქტობრივად, როცა ბავშვს აქვს ბევრი თავისუფალი დრო და არ იცის ამ თავისუფალი დროის ორგანიზება სწორად როგორ მოახდინოს, აი ამ დროს აქვს საქმე, ამ ფაქტობრივად დასაქმებულია, ამ დროს დასაქმებულია თავის განვითარებით. ნახეთ რა მაგარია და მერე ამითი თუ შედეგს მიაღწევს, სოლიდურ, საკმაოდ სოლიდურ ჯილდოს იმსახურებს. ასეთ ჯილდოები დიდების, დიდი თაობის მწერლებს შორისაც კი საკმაოდ გამონაკლისია, რომ ამდენი ნომინაცია იყოს, ესე ვთქვათ, ესე ხელხვავიანი იყო ეს დაჯილდოება და ასე შემდეგ. და ბავშვი, რომელმაც იცის, რომ მისი შრომა აი ხვალ ზეგ შედეგს მოიტანს და ის წახალისებული იქნება, თავისი საკუთარი შრომის, ასე ვთქვათ, შედეგს მოიმკის და ამით შრომასაც ეჩვევა, ხო, მარტო წიგნიერებას კი არა. აი ბევრ რამეზე შეიძლება მივყვეთ და ბევრი დადებითი ვისაუბროთ და მთავარი რა არის, იცით კიდე ეს არის წვრთნა შემდგომში სხვადასხვა დაბრკოლების, სხვადასხვა გამოცდების წინაშე, როდესაც დარჩებიან, ამ ბავშვებს გაცილებით დიდი გამოცდილება ექნებათ ცხოვრებაში, იმიტომ რომ რაღაც ერთგვარი პირდაპირ გამოცდა არ არის, მაგრამ ერთგვარი რეპეტიციაა საგამოცდო ეს ყველაფერი, რასაც ისინი ამ სამი დღის განმავლობაში გადიოდნენ. რა ვიცი, ბევრი შემიძლია კიდევ ვისაუბრო ნამდვილად. უნიკალური პროექტია, სრულიად უნიკალური პროექტია და მე სულ ვამბობ, რა ვიცი რა, უკვე წლებია აქ ჩამოვდივარ და სულ ვამბობ, რომ ძალიან მიკვირს, რომ უკვე მთელ საქართველოს არა აქვს ეს პროექტი ატაცებული, მაგრამ მახარებს ის ფაქტი, რომ თანდათან კიდევ უფრო ბევრ ადამიანს ესმის ამ პროექტის მნიშვნელობა და ფართოვდება ეს წრე ძალიან და ალბათ იქნება მალე ის დროც, როცა რეგიონიდან რეგიონში გადადინდება, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ აქ დაიწყო და საფუძველი ხო, სამშობლო ამბროლაურია ამ პროექტის, არ უნდა დაუკარგოთ. 18 მე-20 ლიტერატურაში. ეს ძალიან საინტერესოა, რასაც ამბობს ახლა. ხო, მოგვიწია სპეციალური შეკრება, გასაუბრება ოქმის შედგენაც, მათ შორის ესეთი ვითარება იყო, რომ ორი საუკეთესო შედეგის მქონე შემოვატრიალეთ მეორედ, ზუსტად ერთნაირი ქულები ქონდათ პირველ ეტაპზე, შემოვიყვანეთ მეორედ, ანუ ცალკე, ასე ვთქვათ, მარათონი მოვუქმეთ, შევაჯიბრეთ, აღმოჩნდა ისევ ზუსტად ერთნაირი, ერთ და იგივე რაოდენობის შეცდომა დაუშვეს. შემოვატრიალეთ მესამედ და აღმოჩნდა, რომ ისევ ერთნაირი შეცდომა, ერთი რაოდენობის შეცდომა დაუშვეს. მოკლედ, უპრეცედენტო ამბავი იყო ესე, ამდენჯერ არ შემოგვიყვანია და გამატებით ტურებზე და რაღაცნაირად მერე ჩვენც ვიმიჯელეთ და გული დაგვწყდა, რომ რომელიმე მესამედ, მეოთხე, მეხუთე შემოყვანაზე რომელიმე ერთი ქული წააგებდა მათ შორის დაგვწყდა გული. ამიტომ ასეთ გადაწყვეტილებაზე შევჯერდით. არის 500 ლარიანი ჯილდო პირველ ადგილზე და 200-იანი მეორეზე. ამისი ჯამი გავყავით შუაზე და ორივე მათგანს მივანიჭეთ პირველი ადგილი 350. მეორე ადგილოსანი არ იქნება და პირველ ადგილოსნები ვინც არიან უკვე ქვეყანამ გაიგო სამჯერ მყავდა შემოყვანე კიდე. გამოვაცხადე. წაიკითხე, წაიკითხე. დავუძახებ ეხლა მაინც. ქეთა ზარქუა და თამარ ჭინჭარაძე. შინდები შემოვიდნენ, მე მგონი ბავშვებს ვანათვლინებთ ერთმანეთს სამომავლოდ. ლიტერატურული შედევრები. სათვალე მარს, კი. მოდი მეც მეორე ადგილს წავიკითხავ, მეორე ადგილი პატარიძე ლუკა. პროექტები ბევრი მაქვს დაწერილი, მაგრამ ეს რაღაც განსაკუთრებულად შერჩეულია და მე მყავს მეგობრები, რომლებსაც დიდი სიამოვნებით გადავაბარებდი ამ პასუხისმგებლობას და მინდა რომ მთავრობამ, სახელმწიფომ, ჩვენმა მუნიციპალიტეტმა მხარი დამიჭიროს, რომ ეს პასუხისმგებლობა ასე ვთქვათ, ჩავაბარო ისეთ ადამიანებს, მეც ვიყო მათ გვერდში, მაგრამ რადგან მე ჯანმრთელობა იმდენად ხელს არ მიწყობს, რომ ბევრი რაღაცა თვითონ გავაკეთო, გადავჭრა რაღაც საკითხი, ხო? მე დავზარდი ადამიანები, რომელთაც გავუხსენი ყველა კონტაქტი, შეუძლიათ ნებისმიერ წუთში, ნებისმიერ ჟამს სრულყონ პროექტი. არ არიან ისეთ თავდახრილი ადამიანები, რომ რაღაც თავიანთი იდეებით არიან სავსე, შეუძლიათ უფრო განაახლონ, უფრო გააძლიერონ, მოარგონ, ასე ვთქვათ, ციფრულ ეპოქას და გადაარჩინონ ტრადიციული საბიბლიოთეკო სივრცე. არიან ასეთი ადამიანები და ხელისუფლებამ უნდა დამიჭიროს მხარი, რომ მათი წინა ხაზზე, წინა პლანზე წამოწევა მოხდეს და მეტი პასუხისმგებლობა უნდა მიანდოს. ბიბლიოთეკა არის ძვირფასი, საუკეთესო სპეციალისტებით არის დაკომპლექტებული და სასურველი იქნება ამ ბრწყინვალე კოლექტივს, თუ შემოუერთდება რამოდენიმე ახალგაზრდა. გამარჯვებული გახლავთ პატარიძე ნინი. მეორე ადგილოსელი ზარქუა ქეთა. პროექტთან დაკავშირებით ორ სიტყვას გვეტყვის ბატონი ბაჩანა ბრეგვაძის ქალიშვილი, რომ გვითხრათ თქვენთვის რას ნიშნავს ეს კონკურსი, ალბათ გარკვეულ სენტიმენტებთან არის დაკავშირებული. აი ზუსტად მე მხოლოდ სენტიმენტები შემიძლია გამოვხატო, მე კონკურსის მონაწილე არა ვარ, ასე სტუმრის სტატუსით ვარ ხოლმე, მაგრამ რაც ამ კონკურსმა მას სახელი მიენიჭა, მას შემდეგ ერთი წელი იყო მგონი შარშან რო ვერ ჩამოვედი, დანარჩენი სულ ვესწრები და არ ვიცი, სენტიმენტებზე მეტად სიხარული, ალბათ, იმიტომ რომ ყოველ წელს ვესწრაფი, რომ ეს ემოცია მიმიღო აქედან. იმიტომ რომ ეს ბავშვები არიან მართლა ოქროს ბავშვები, რა ვიცი, არ ვიცი როგორი, აი იცით რა არის, ჩემ საკუთარ ოჯახში ეხა შვილებთან ძალიან მიჭირს ამ წიგნთან მისვლის თემები და ან მათ არავინ არ აძალებს და ესეთი აი რაღაცა ერთმანეთის შეგულიანებით თუ არ ვიცი, რაღაცა მართლა მადლი ტრიალებს, აღნიშნ გურამს აქვს ესეთი და ეს რაღაცა მადლიანი სიტყვა თუ რა არის, არ ვიცი, იმიტომ რომ ეს ბავშვები ესე ესწრაფიან ამ ცოდნას და რა თქმა უნდა კონკურსში მონაწილეობა უკვე გამარჯვება, იმიტომ რომ ისინი კითხულობენ იმ ლიტერატურას, რომელიც მათთან ერთად დარჩება, ეს ცოდნა, ეს გონების ვარჯიში, ეს განვითარებს ადამიანს კითხვა. თან იცით რა არის, დღესდღეობით იმდენი წიგნია უკვე და იმდენი უხარისხო ლიტერატურაც არის შემოტანილი, რომ ძალიან ძნელია, რომ აი ბავშვმა თვითონ გაიკვლიოს გზა ამ ყველა წიგნის სამყაროში და ესეც კარგი საქმეა კონკურსის მხრიდან, რომ ბავშვებს ურჩევენ მართლა ნარჩევ რჩეულ ლიტერატურას, რომელიც მათ მართლა წაადგებათ, ანუ ისინი ხარისხიან ლიტერატურას კითხულობენ კონკურსში ნომინაციებში წამოდგენილი ლიტერატურა არის მათთვის მართლა სასარგებლო, მართლა ბევრის მიმცემი, მათი განმანათლებელი და აი ამ მხრივ მართლა აი ძალიან დიდი აპლოდისმენტები ამ პროექტს, მართლა უპრეცედენტო პროექტია და აი წეღანაც ვთქვი და ყოველთვის აღვნიშნე, რომ მამას სახელი აი დაკავშირებულია იმ საზოგადოებასთან, რომელიც დედამიწის ზოლზე ყველაზე ღირეული, ფასეულია, ესენი ბავშვები არიან. და ვინაიდან ჩვენ ყველანი ჩვენი ბავშვები და ბავშვობიდან მოვდივართ, ძალიან კარგი ხალხი გაიზრდება. აუცილებლად მოუტანენ სამშობლოს სიკეთეს და თავის საკუთარ ოჯახებსაც, რა თქმა უნდა, ეს ბავშვები დაფრთიანდებიან და არ ვიცი, ძალიან დიდ წარმატებას ვუსურვებ. უღრმესი მადლობა. ბატონო გურამ, რატომ ბაჩანა ბრეგვაძის სახელობის? რატომ ბაჩანა ბრეგვაძის სახელობის? ეხლა თქვენ ეს კარგად მოგეხსენება რატომაც, მაგრამ რადგან ჩემგანაა სათქმელი ვიტყვი, იმიტომ რომ ბაჩანა ბრეგვაძე იყო საქართველოს მწიგნობართა უხუცესი. ახლაც არის მწიგნობართა უხუცესი და კიდე ბევრი წლები რომ გავა და საუკუნეები იქნება მწიგნობართა უხუცესი. პიროვნებამ, რომელმაც მთელი თანამედროვე კულტურის ყველაზე გენიალური შედევრები ქართულად უთარგმნა საქართველოს. არ არსებობს წიგნი, ასე ვთქვათ, საქართველოში, რომლის წაკითხვითაც შეიძლება ამაყობდი ანტიკური ხანიდან დღემდე, ესე ვთქვათ, ხო? რომელიც ფაქტიურად ბაჩანა ბრეგვაძეს არ ეთარმას. იყო უძლიერესი, უდიდესი ფილოსოფოსი, იყო დიდი სახელმწიფო მოღვაწე, საზოგადო მოღვაწე უფრო სწორად, იყო ძალიან უხმო ადამიანი და იმდენად ავტორიტეტული ზოგადად სამეცნიერო წრეებში, რომ მე სწორად ვთქვი, როცა შევაფასე, რომ ბაჩანა ბრეგვაძის სახელი იქნებოდა ამ პროექტისთვის ყინულმჭრელი გემი და ეს ასია სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. თქვენ კარგად იცით, რომ გარდაიცვალა 2016 წელს, მისი დაკრძალვისთვის გაიხსნა დახურული მთაწმინდა და იქ იქნა დაკრძალული მან თარგმნა გიორგი მთაწმინდელის სეული სახარება ბერძნულიდან, ძველბერძნულიდან ქართულად და რა ვიცი ხა სერვანტესზე და სხვა რაღაცებზე აღარ ვილაპარაკებ, პატარა უფლისწულზე და ისეთ რაღაცა რაღაცებზე, რაც მან გააკეთა. ბევრი, ძალიან ბევრი დიდებული წიგნი, დრამატურგების გენიალური საოცარი ხალხი, ნუ მოკლედ ბაჩანას ღვაწლი არის აუწონელი. თქვენ მოესწრებით ამას. მე ასე მჯერა, ახალგაზრდები ხართ. თქვენ მოესწრებით იმას, რომ ბაჩანა ბრეგვაძეს საქართველოს დედა ეკლესია წმინდანად შერაცხავს. ბატონო გურამ, უდიდეს წარმატებას გისურვებთ ყველა ესეთ კეთილ საქმეში, რასაც მწიგნობარი ქვია და ბევრ ასეთ პროექტს ველოდებით თქვენგან.